Dance, yeah. Move, next, dance, yeah. Move, next. მომენათ რა ზაფხული გართობა და მომიწევს მატარებლით მგზავრობა ზღვაში მინდა სრიალი ბანანზე. ასეთი თუ იყო არ მეგონა ბათუმი გეგონება ბარსელონა ერთი სული მაქვს გავიდე პლაჟზე. ზაზეა ტურისტებით ბათუმის ბულვარი და სადმე თუ შეგიპატიჟეს არ უთხრა უარი. მაგარია ცეკვა კლუბი ღამე მოიფიქრე მალე დავქნათ რამე. Dance, yes, move, next, dance, yes, move, next. ტყუიდან გადავალ გავგიჟდები თუ ისევ გაფუჭდება ამინდები მინდა რაზმიცა მქონდეს იდაღზე. ცხელი ქვიშასელი სიმინდები თბილი ზღვა და ცივი მედუზები როგორ საყვარლად მეხება ტანზე. ბუნგალოში ვიცეკვე სამბას და აჭარულ და როცა დავიღლები შევჭამ აჭარულ ხაჭაპურს. მაგარია ცეკვა კლუბი ღამე მოიფიქრე მალე დავქნათ რამე. ყვითელი მზე და ლურჯი ზღვა რა ლამაზად დაფრინავს თოლია დასვენება და გართობა ყველაფერი სიზმარი მგონია. ეტაბელა ოთებეთა დევეტამ გადუ ბათუმი მაგარი ამდენი ზაგარი არა ვარ პიტბული ბიჭი მყავს გურული. ბლუ პლიაჟი ბლუ მაკიაჟი ვალა ბანა გადაბადა კოსტუმი მერიაჟი. ბადა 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 ესეთი ბანანი ბუბალა კუპა ასა დანანი ბევრი ფული მგრეს თორე ცხურევ ბოლაკებო და ძაღლი უცურა ბუბა დაბა საქართველოში დარჩენა უნდა. ლაპარაკის ლაპარაკი და ხურდა. ისეთი კარგია აბდულა ბაბა. შენაცვალე სულ ყველა სამორი გამამა. ბუნგალოში ვიცეკვე სამბას და აჭარულ და როცა დავიღლები შევჭამ. ვაიმე ცუდად გახლა, ვაიმე რა. აუ, რა საყვარელია. სიგიჟეა რა. აი მე ძალიან დიდი ლობანი შევხვდეთ. საგიჟეთი. მე ესეთი ნაკადი რამე მიმიხია. არა ხო, ძალიან ბევრი ხალხია. აჩერებზე პირველად ვარ, მაგრამ მე ესეთი პირველად. ხო, ისე ვინ მოიგებს ნეტა? ვინ მოიგებს ეხლა მე ვისაც მივეცი ხმა ის მოიგებს ალბათ. რა იცი კაცო? მე მოიგებს კაცო. კაი, საიდან იცი, მითხარი ეხ რა იცი რომ ეგ მოიგებს? კაცო 131 ბიულეტენი ჩემი ხელით ჩავყარე და სულ არის 250 ამომრჩეველი რა. აუ რა მაგარი გოგოა. რა მაგარი ტანია აქ. აუ რა მაგარ ვიძია. რა შევდი კაცო შენ? ვაკვირდები მე დამკვირვებელი ვარ და არჩევნებს ვაკვირდები. მე რას აკვირდები? საარჩევნო ყუთს უნდა დააკვირდე, რას უნდა აა მართალი ხარ. აუ რა მაგარი შეკრული ყუთია. აუ რა მაგარი შუშებია აქ. რა გამარჯობათ ბატონო, გესალმებით ყველას. გამარჯობა. გილოცავთ არჩევნების დღეს. მადლობთ თქვენც. ხო, და ეს კობა ბარათელი რატო არაა სიაში? კობა ბარათელი ვინ არის? მე ვარ კობა ბარათელი და რატომ არ ვარ სიაში? მერე მიცვალებულების სიაში რო ეძებ შენ თავს, ეგერ არის ცოცხლების. აა. ნუ რა მნიშვნელობა აქვს 70 ვარ, მე მახსოვს ჩემი ნომერი და აი დაგასხათ. ბაბა გაკვირდებით ყველას. მარცხენა მოიცი, მარცხენა. აა ესაა მარცხენა. კი ბატონო, აიღეთ. დიდი მადლობა. მე აღარ მინდა უნდა შეხვიდეთ არ შევალ, კაცო, აღარ შევავხაზა უცბად და თქვენ რო არ გაცდენ და მეც რო არ გავცდე, უკაცრავად ბოდიში. უცებ მოხდა ეს? ხო, აბა ხო. რა ვიცი. კი, არჩევნებზე ვარ, მე უკვე მოვედი, კი. შენ რა შვები? ა, ვეღარ მოდიხარ? რას ლაპარაკ, კი და არა, მაგაზე როგორ გეტყვი, რო არ აგერ შემოგიხაზავ და რას რა რა ხო ვიცი ვის ასაძლევ რა პრობლემაა. მურთაზი რა შვება, მურთაზი ბიძაჩემი, ჰა? პახმელიაზეა, მთელი ცხოვრება პახმელიაზე მე ვაკვირდები ყველაფერს არ ინერვიულებ. არა პრობლემა კაცო, მურთაზი არ ვიცი ვის აძლევს მურთაზი ხმას მე თუ რა. თუ რაზეა? რა მურთაზი კაცო, ის თუ ვერ მოდის. მამიდაჩემი როგორაა მაგული, ჰა? რა მაგული რა მაგული კაცო ეხლა გადი ეგ გადი მაგულის როგორ შეიძლება სხვის ნაცვლად სხვის მიცემა? გადი ეგ ბოდიში, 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 აა მაგრამ მაგულიო, ვერ ჩამოდის მაგული და მაგული სხვის ნაცვლად არ შეიძლება ხმის მიცემა. ვინაა სხვა კაცო, ჩემი სისხლი, ხორცი, მამიდა. გადი აქედან კაცო. ძალიან ხოთ მიბრძანდით რა. აქეთ არა, იქეთ. იქეთ მიბრძანდით რა. გაბრძანდით რა. მე ხო მაგრად ვაკვირდები. მაგრა აკვირდები შენ. ერთ წუთი, ერთ წუთი, მეგობარო. მარკირება, ბიულეტენები, რა ვიცი. მარკირება. რამდენ სად გაუკეთე მარკირება, მოიცა ერთ წუთი. თქვენც ესე დადექით, აბა. მარკირება გაგვიკეთეთ, ხო, უბრალოდ? გაგვიკეთეთ. ნო, გაუკეთე რა? კი, ეყოფა, ეყოფა. არა, მაინც რა. საჩევრია, ან ესენი, ან ბიულეტენი აიღოთ, ან რაღაცა აიღოთ, რა ხდება? რას აკეთებენ ესე? კაის კი აკეთებენ და რა ვიცი რას აკეთებენ. უკაცრავად. უკაცრავად არ შეიძლება დედა ჩემი სიკვდილი არ შეიძლება აქ აი ესეთი რაღაცების გაკეთება. გადით, გადით, გადით კაცო, როგორ შეიძლება დატოვეთ უბანი. ეს არის ზეწოლა, ქალბატონო. რა ზეწოლა არის? რა ზეწოლა არის? ზეწოლა არის, აბა რა. რა ზეწოლა? არის ზეწოლა? თავისუფალ ოცნაობაზე არის ზეწოლა ეს და არ შეიძლება. გადი ეხა რა. მე ეხა წავალ 55 ობაზე, იქ ბიზაჩემი არის ვაფშე გლავნი რა. ხო და რას გინდა ისქერი, წადი იქ ვიკროსნავებ თავისუფალ. გამარჯობა. ხალხნო! ხალხნო მართალი ყოფილა! მელანი გაქრა ხალხო! მელანი გაქრა! ამ წუთას შემოვხატე და მელანი გაქრა ხალხო! ჩემ თვალწინ მელანი გაქრა! რა გაყვინებს კაცო, არ წერდა ის პასტა ეტყობა, აიღე სხვა პასტა და შედი თავიდან შემოხაზე. შედი. რამხელა ამბავი აყეხე უკაცრავად. რამხელა ამბავი აყეხე ბოდიში. რა ბიულეტინები, ბიულეტენები, ახალ-ახალი შემოხაზულები. გამარჯობა, გენაცვალე. შემოხაზულები. ბიულეტინებს მინდა რა ერთი რა. კი ბატონო, ორი მომეცით ცარიელი ბიულეტინი. ორი ცარიელი. ორი ცარიელი ბიულეტინი მომეცით. ერთი წუთით, კიდე რა გნდება? ხუთი ცალი მომეცით, ხუთიანი რომელიც არის შემოხაზული. ეს ორი ცარიელი. ხუთი ცალი მომეცით. ეს ხუთი ცალი და კიდე რა გნებავთ? და 41 რო არის შემოხაზული, ეგ 10 იყოს. 10 ცალი. ვაიმე, ჩემი 11 იყოს, 11. დედა, ჩემი სიკვდილი აღარ დამრჩენია 41-ები, ესე იგი გავიდალი წილი წილით რა, სულ 41-ები დაიტაცეს კაცო. ვაიმე, ვინმეს არ ექნება რომ ნეტა მცოდნოდა ხო უფრო მეც წავალ ერთი დოდოსთან, შეიძლება იმას ქონდეს შემორჩენილი, მაგრამ არც იმას არ დოდოსთან წავიდი, იმასთან წავიდი, იყო იმასთან. წამოდი აბა, ტელეფონი მაქვს გავრედო, დოდო დეიდა. თქვენ არ ინერვიულოთ არაფერზე. მე ყველაფერს უყურებ. რაღაცები ჩაინიშნეთ რა. გამარჯობა გენაცვალე. მობრძანდით მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა. მარკირება. მარკირება თუ შეიძლება. დიახ, რას ბრძანებთ უკაცრავად? მარკირება უნდა გაგიკეთოთ. მარკირება, ანუ ეს მაპკუროთ გულისხმობთ? დიახ. არა, დიდი მადლობა. ჩემი პარფიუმი თუ არ მოსული უკაცრავად, არ არის პრობლემა. თუ თითზეა აუცილებელი თითებიც. მომეცით თითი შევამოწმო რა. დიახ. მომეცით თითი. რა გნებავთ? თითი. ცერა თითი მაქვს ერთი დიახ, რას ნახულობთ უკაცრავად? აი ეს ცერა ნახეთ, ესეც ცერაა. დიახ. დიახ. არა, თქვენ ვერ მიცემთ ხმას. რატო? ნამყოფი ხართ უკვე არჩევნებზე. ნამყოფი ხართ არჩევნებზე ნამყოფი ვარ? რა კი, სითხე არის აშკარად და ნამყოფი ვარ, ჩემო კარგო, რა თქმა უნდა, მე ხო 18 წლის ახალგაზრდას ვგავარ, რომ პირველად ვიყო არჩევნებზე. ანუ? მიცემული მაქვს ხმა, მე წინა არჩევნებზე ვიყავი 4 წლის წინ ვიყავი და ეს ეტყობა ხელის და გადაბანა რომ ვერ მოვასწარი, გაიგეთ? ხო და იცით რა, დატოვეთ. ზედმეტი ხო არ მომდის, მაგრამ რა ზედმეტი გადი კაცო რა, გადი რა, გადი რა ეხლა რა. არა, კარგი, ერთ წელს გავაბრუნებ ეხლავე. გადი ეხლა აქედან, გადი აქედან. არა, მე გადი აქედან. დამკვირვებელი რას აკეთებთ ამ დროს? გადი აქედან. გადი აქედან. ერთი წამით რა. ერთი დარღვევაც კი არ არის გადი აქედან. გადი აქედან. გადი აქედან. კონტროლზე მყავს ყველაფერი არ. გადი მეთქი. გადი რა ეს. რაიმე რამდენი გიჟი გადარეული დადის. აბა რა გონიათ აქ? უნდოდათ ესე არჩევნების ის. რა ეგონათ აბა. შემოდით ყველა და მიიღეთ მონაწილეობა რა. პოტენციურ მარიონეტებს ვახლავარ. აბა რა ხდება ერთი? მარკირება რა ახალი ის მოიგონეთ სიბინძურე. ეს რა ხდება? წამლავთ თავიდან და მერე ჩვენ ნებაზე ვართ ხო როგორც გვინდა. რა გწამლავთ, გვარი მითხარით. არა ბიჭო უკეთეს რას მოიფიქრეთ. გვარი მითხარით რომ სიაში მოგძებნოთ. აა უკვე სიაში ჩაგვსვით? დასახურებთა სიაში ვართ უკვე? რა დასახურებთა სია? მივაყენეთ კელეს და კედელზე და ეგ არის ამბავი, მიდი. აი ბიულეტენი ინებეთ თქვენი ცინცაძე. უნდა აიღოთ კონვერტი და შევბრძანდით კაბინაში. ჰა. შევბრძანდით კაბინაში და შემოხაზეთ. ეს ბიულეტენია? ინებეთ ბიულეტენი. ო, ბიულეტენი ბარგალივით მომაძვოდა თითქოს. შევბრძანდით კაბინაში. ბატონო? კაბინაში შევბრძანდით. კაბინაში რა მინდა გაზი უნდა გავუშვა და იქ გუდავ თუ რა ხდება, რა გავიგე. რას ნიშნავს კაბინაში შევბრძანდით რა რა? იცით რა, კაბინაში უნდა შევბრძანდეთ და შემოხაზოთ პარტია რომელიც გინდათ. ა კაბინაში ხდება? ეს არა ქვია არჩევა დემოკრატიის? შევბრძანდით. ეს ფარდები რა ხდება ისა თეატრალურად კვდები თუ რა ხდება დღეს? რა მიკეთეს აქ? ვაიმე როდის ჩამთავრდება ეს არჩევნები რომ ამოვისუნთქო სიკო რა. ხალხი როდის ამოისუნთქებს იმაზე იზრუნებ ხო? არჩევნებში ეს. რამდენი პასტები იყო და სად წაიღეს ეს პასტები? სად არის რა? პასტები კი არა. ანაბრები სად წაიღეთ 92-ში? ანაბრები ხალხს რო გასტაცეთ და სახლები რო აიშენეთ პასტებში ვის? უკაცრავად ეს აქ რო წერია ეს ისა რა ქვია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს 5 ნომერი რა არის ეს? პარტია ეს ნაციონალური ამბავია? ეს ნაციონალების ამბავია? პარტია არის ჩვეულებრივ წერია. ა ჩაისვეს თავის სიაში უკვე? შემოხაზეთ რაც გნებავთ. რა უნდა მაგას ლაპარაკი? რაიმე. რა. აი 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 როდის წავა ეს? და ყუთში უნდა ჩააგდოთ ეხლა. სტალინი წამოაღვენა, სტალინი. და ყუთში ჩააგდეთ. ნახო ერთი რა. მერე არ თქვან კაცო, ჩვენ არ ჩაგვიყრია შენ რატო ყრიდიო? ერთი წუთი ერთი რა მაინტერესებს ახლა. რას ყუთი არის დალუქული, არ შეიძლება ამის გახსნა. ცოტა ხანში თქვენს ვნახავთ აქ ჩაგდებულს და ჩაძაღლებულს და ყრინულებს ვნახავთ სათითაოდ ყველას და მერე ვნახავთ რას ჩააგდეთ რა და ნერვებს ნუ მომიშლით მე კი ჩავაგდებ, მაგრამ თქვენ გახლავთ გაშვებული. გადი, კაცო, ჩემი და ჩააგდე და წადი აქედან. ჩააგდე, მოგვეშალათ ნერვები, ხო? აბა რა იქნება? მოგვეშალათ ნერვები. მოგვეშალა, ხო? ძალიან კარგი, ძალიან კარგი ჯერ სადა ხარ? რომელი უბანია ეს? 62. 62, 62 გავამწარე, მე-18 გავამწარე. მე-17-ში რკინის ნერვები აქვს, მე-15-ში ვარ სასაცილო. არჩევნები, არჩევნები, ბუდამაზიანი. თქვენ გენაცვალეთ? მობრძანდით ქალბატონო. შემობრძანდით. გვარი გითხარით? გვარი არა ვიცი, ერთი წუთით კულტურულად რო იყოს ბიულეტენში. აი რას აკეთებს? რას აკეთებს? სიკო, რაღაცა უთხარი. რა უთხრა ეხლა? დაასხი, რა გვდები ახალგაზრდა კაცი? რა? ნორმალურად. რა მოხსენ და რას აკეთებ? აბა მრავალი არჩევნები. მრავალი სიტყვა, სიხარული. მრავალი არა ის. არ მასმის და ვაიცი, თქვენ მოლადეც, ჩემი ლებიოშკა. აიღეთ ბიულეტენი და ერთი 10 ცალი ავიღებ. ბიჭებო, შემოხაზული იქნება. რა იქნება კაცო შემოხაზული, მომეცი არა, მომეცი არა. ჩემები არიან. შენები არა ისინი, აიღე. ერთი აიღე და შებრძანდით ეს კონვერტი აიღე და შემოხაზე და ჩააგდე იქ. იქნება ვაფიქსირო ჩემი პოლიტიკური ნება. დიახ. მიბრძანდით. რომელ კაბინკაში ჯობია, რას მირჩევთ თქვენ? ორივე ერთნაირია, სადაც საითაც წამიღებთ. მარჯვენა ახლოსაა. ერთი უნდა შემოვხაზოთ? ერთი. დიახ. ოპა! ესე იგი, პოლიტიკური ნება დავაფიქსირე ჩემი და არჩევანი გავაკეთე და გამოვიდე? დამობრძანდე. თუ საშიშროება ხო არ მემუქრება? არაფერი, დამობრძანდე. ანუ შეიძლება ხო გამოსვლა ჩვეულებრივად? ხო? რამე ზეწოლა თუ იქნება მიაქავარ, ვაკონტროლებ ყველაფერს. უხარისხო ნაწარი. ეს ქალბატონო? უნდა ჩააგდოთ ყუთში. ჩავაგდოთ? ჯერ გაუწიე, ბიჭო, გაწიე ფურცელი. მოშორდი, არაფერი მოიძიო მაინც. ჩააგდეთ, ჩააგდეთ. სტოპ. დააფიქსირეთ უკვე, კარგით. სავსეა ეს ყუთი გეუბნებით, კაცო. არ ჩადის ჩემი არა, როგორ არის სავსე? ეს ვინ არის? ეს რას აკეთებ? ოპა, ეხლა რას აკეთებთ თქვენ? რას აკეთებ? რას აკეთებ? არა, ისა გამოსაცდელი. აბა ახლა რა არის გამოსაცდელი? აი გადი ეხლა ეგ. აი ეხლა გამიგე, ეხლა გამიგე, ეხლა გამიგე. გადი იქით. გამოაცალე, გამოაცალე. არა, მომეცი. გადი, გადი. გადი იქით. გადი. აჰა, ეგ გაუგდე გარეთ. გიჟი. ყველაფერს ვაკონტროლებ. ო, მაგრამ კი, როგორ არა. აქ ჩავაგდო თუ იქ ჩავაგდო? ჩააგდე შენი და დამტანჯე კაცო. რა რაღაცა აი ეს ჩავდები ყველა ბავშვი აბა თქვენ გინაცვალეთ მადლობა და სიკეთე და სიხარული. და აი ჩვენ ახლა ვიმყოფებით 62 საარჩევნო უბანზე და ჩვენ გავესაუბრებით დამკვირვებელს გოგა ონიშენკოს. გოგა, რა ხდება არჩევნებზე, მიმდინარეობს თუ არა დემოკრატიულად რა ხდება, ვაკვირდები, მე ვაკვირდები, არანაირ ინციდენტს არ ქონია ადგილი. მე უყურებ ყველაფერს და არანაირი ძალადობა და გაყალბება არ ყოფილა. ანუ არანაირი დარღვევა არ არა, მოხდა რა. შეგიძლიათ ნახოთ თქვენც არაფერი გაყალბება და მსგავსი არანაირი არ შემინიშნია მე. ვაკვირდები 100%-ით. ეს იქნება ყველაზე სამართლიანი არჩევნები. ანუ ზედმეტი ბიულეტენები, არაფერი თქვენ შეგიძლიათ გადაიღოთ, ნახოთ, არაფერი აი ესეთი არ ხდება. აი როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად არის. ვაიმე დედა! ხელი გამიშეშდა ხარ ხომ მიშველე? დამიხმა ხელი! ვაიმე მარცხენა ხელზე ინფექცია გადადის! მიშველე ხარ! შემოვყალბე რა! მარცხენაზე ინფექცია გადადის! ბავშვებს არ მიუტანო სახლში ინფექცია! ხუთიანი ხო არ შემოხაზე? ხუთიანი შემოხაზა, ეს დედა სასწრაფოდ 41 შემოხაზე. გამიშეშდა! შემოახაზინე 41. ადამიანის გადარჩენა როგორ ახარ, როგორ? ჰა, ეხლა როგორ როგორ ახარ ეხლა? მომეშვა ცოტა. ცოტა მოგეშვა? ცოტა მომეშვა. გადარჩენილი ხარ. გეუბნები, გადარჩენილი ხარ. აუ, რა მცირე გახაზინა. ცუდად, კაცი, რო დამდგახარ რას უყურე? წყალი, წყალი ეხლავე მოგიტან, ეხლავე. ჭურჭელი რაღაცა არა გაქვს მომეცი. წყალი მინდა. არაფერი რა. მოვალ ეხლავე, წყალი ეხლავე ჩავასხავ და მოგიტან. რაში კი ცუდად იყავი ეხლა. რაში ჩა? კაცი ცუდად აი როგორც ხედავთ, საარჩევნო ხუთი მე ვარ გარანტი მაგის. ბატონო გოგა ონიშენკო. ყურადღება, ყურადღება. საქართველოს ნაკრებში ცვლილებაა. ზურა ხიზანიშვილის ნაცვლად მოედანზე შემოდის უჩა ლობჟანიძე. Attention, attention. Substitution in Georgia. ვაიმე, ჩემი სიკვდილი, ეს რა წამომცდა გაცოდებილი არ ვარ ახლა მე.. გეიგონე რა თქვა დაია? ეგ გამომცხადებელი არის დინამოს სტადიონიდან ახალი გამოყვანილი. გეიგე ხო და ერევა ჯერ ერთმანეთში. გეიღიმე რა რა. ყურადღება, ჩემი დედალია სიმონ. მოგესალმებათ ქუთათურ ეარლაინსის ავიახაზები. იწყება ჩასხდომა რეისზე ნომერი 35 ქუთაისი-პარიზის მიმართულებით. მგზავრებმა დროულად გეიარეთ რეგისტრაცია. არ დაიწყოთ ბოდიალი აქეთ-იქით. რეისი თქვენ ვერ გაგელოდებათ. თვითმფრინავი დააწოვა პარიზისკენ 109 საათში. გაწიე-გამოწიე 40 წუთში. ბოლო-ბოლო 1 საათს არ გეექცევ. თანა! გოგო, ყავა სულ დამილიე, გოგო! დავიტოვე ცოტა ყავა, გოგო! შენ დალიე ცეცხლი ნათი და ბუღარე, იე-იე! ისე მაგარია, სიმონ, ძალიან მაგარი. ქუთაისში აეროპორტი რო გაგვიკეთეს, ძალიან მაგარია. აგერ აეროპორტი გაგვიკეთეს, სიმონ, სკვერები, ბაღები. ეგენი ასე თუ გააგრძელებენ, მალე 24 საათიანი წყალი გვექნება. ჰა. აი, რამ გაგაბოროდა, აი. აუ, გამანადე ხო? მისმინე, აი, საით მიდიხარ ახ შენ? აი დავუშვათ საფრანგეთში. დავუშვათ ახლა საფრანგეთი დიდია, დაია ძალიან. იმენა დამიკონკრეტე, რომელი ქალაქისკენ აპირებ? პარიზში. პარიზი, აუ, პარიზი კაია, მე ვასება, რო არ დაგიმარო, პარიზი კაია. ვაფშე მე ბორა-ბორაზე მინდოდა წასვლა აგანა, მაგრამ არა აქვთ ამ გეს ბილეთები, გეიგე და ყოველ წელს აღა ამსტერდამი და ეგ ჰოლანდია მევიდა ხელში არა ყველამდე რომ ავიარო ამ ჰოლანდიაში, გეიგე. უკაცრავად ხო არ იცით საპირფარეში საით არის? ხო არ ვიცი? შენ პროსტა მკითხე რა, აი. შემთხვევით ხო არ იცი? ეგ ხეროა. ეს მუხის ხე რო დგას? არა, ნაიკო, იგი არის კაცების მუხის ხე რო დგას და გოგონების ეგერ პატარა კოპიტი რო არის. მადლობა. აუ, კაი ბოშია, სენ. მის ასე დაკარგვა არ შეიძლება. არა, ბორა-ბორას ბილეთები თუ არა, დებია ჩემთან მაინც წავალ ისაში. გამარჯობა. აი მე უკაცრავად რა ნუ დაეყრდნობით, ჯერ ახალი გაკეთებულია და სობელია. სობელია? სობელია და ჯერ არ გამშრალა. უბისას ბილეთი მომეცი რა გიყვება. უბისაში არ გვაქვს დღეს ფრენა, იმიტომ რომ დაგვირეკეს იქედან, ის არის გლახა ამინდიაო და ვერ მივიღებთო და შემიძლია შემოგთავაზოთ ვერტყვიჭალა. იქ ჩამოხვალთ გადასახვედთან და მერე ახლოს არის ტაქსით მიხვალთ. რა ფერ? ვერტყვიჭალაში რო ჩამოხვიდეთ და მერე მიხვიდეთ უბისაში ტაქსით. და რა ღირს ახლა? ვერტყვიჭალაში გაფრენა? 6 ლარი. ასე ძვირი რატო? იაფია, იმიტომ რომ თვითმფრინავი ის თვითონ ბოინგი არის გაზზე. არ მინდა, გაზით ვიარო თვითმფრინავში მაგის კაცია, ახლა თემურია. ო გაზით. თუ არ გინდა? არ მინდა ვაფშე. წადი და გეიარე, თუ არ გინდა. რა ვიცი, რაც აეროპორტი სად არის ეს არის თქვენ ახლა. დიახ. თქვენ უნდა მუსებო, თქვენ რა გამიყეთეთ ეს კაცო? რა გაგიყეთეთ? თქვენ ხართ აეროპორტი და აფერისტები ხართ კაცო, რა გითხარი? რისი ბილეთი მომეცი მეთქი რომ გამყინე და გაყინული ვარ კაცი, წელი გამიკავდა რატო გაიყინე? მე ხო გითხარი რომ მინდა ფრთასთან ახლოს. ფრთასთან და ფრთაზე ვერ უნდა გაარკვიოთ კაცო? გავიყინე აღარ შემიძლია თქვი აფერისტებო ვინა ხართ? ერთი წუთი შეურაცხყოფას ნუ მაყენებთ. მე გაყენებთ კიდევ შეურაცხყოფას? დიახ, მომისმინეთ. ესე იგი ფრთაზე იჯექით ფრთაზე, კი, მე გითხარი ფრთასთან. გასაგებია, რამდენი გადაიხადეთ? 22 ევრო, რაც გამოაცხადეთ რეკლამა. მერე 22 ევროთ ფრთასთან ვინ დაგვსვამდა? ფრთასთან ღირს 200 ევრო. რას ლაპარაკობ? ხო და კიდე კაი ბილეთი მომიცია შენთვის მე, კაცო. 15 ევროთ ბილეთები მქონდა, ხალხი ბორბალზე იყო ჩამოკიდებული. გადი მოშორდით აეროპორტი და ჯანდაბა თქვენ. δε ველაპარაკები გადი აფერისტები ხართ ვიღაცა ხართ. აი, რომელი რეისი ჩამოფრინდა ახლა? რომელი რეისი ჩამოფრინდა ახლა მითხარ? ერთი წუთით. კიევი. კიევი. მერე კიევის თვითმფრინავი რატო უნდა აბრუნებდე ჩემ ბოსტანში მითხარ? ჩემ ბოსტანში რატო უნდა მოაბრუნოს კიევის თვითმფრინავის პილოტმა ბოინგი გამაგებიეთ? ვინა ხართ თქვენ წისმათი ვერ გავახარე ეს კაცო? რა გინდათ თქვენ კაცო, რა გინდათ ვინა ხართ? ბოსტანს დაანებე თავი, მოაბრუნა მერე და წამოდუ ეს ფრთა ზაბორს და არის მოგლეჯილი ზაბორი. ვინ გააკეთებს ახლა იმას გენაცვალე? ვაიმე რა რა თქვენ ნორმალურები რო ხართ კაცო? ჩაივერ და გუშინ საღამოს ლუფთანზას თვითმფრინავი შემომივარდა კუხნაში. თქვენ ვინა ხართ? დედა რას ლაპარაკობ? მომისმინეთ ერთი წუთი, აუცილებლად დე ველაპარაკები დირექტორს. ველაპარაკ სად არის დირექტორი? მე დე ველაპარაკები მითხარი. აი კიბეზე უნდა ახვიდეთ. აქ არ მინდა შენი თქმა, ვიყი კარგი. რა ვიცი, რა ლაპარაკობ. სად არის დირექტორი და ვერ სად? ბიჭო. ის ერთო საიქნება სიმონ რა. რა გინდა? ეცაა ხო მიდიხარ შენ? მერე? წავალ რა შენ ძუმრად რა იქნება ახლა შენ ახლა წახვალ თუ მე წახვალ რა მნიშვნელობა აქვს სიმონ? რა შენ წახვალ? განრიგით მე მიწევ შენ როგორ წახვალ? ე ბიჭო ახლა რა მნიშვნელობა აქვს ერთ საათს გაფრინდე მე რა იქნება სიმონ ჯერ და მე წადი შენ. აი რა გაბუ ეხლა დისპეჩერმა ხო გვაჩვენა განრიგი და მე მიწევს ეხლა გასვლა და შენ როგორ გახვალ? შენ გადიხარ 3 საათში. ბიჭო ავსტრიაში უნდა ჩავფრინდე და უნდა ჩავფრინდე უეჭველი უნდა ვიყო ქუთაისში უეჭველი სიმონ. შენ რა სულ პრობლემები გაქვს რა არის გაბუ ბიჭო უნდა ვიყო უეჭველი საღამოს ქუთაისში უნდა ვიყო. რატო მეც უნდა ვიყო? პარაშვიდის ხალხი მიყავს სტრასბურგში ბიჭო. ვიღაცა მომტარა დიპლომატი რა ვიცი და მაწევი ვარ სიმონ რა. პატარა ხა აი ორი კაბი გავაკეთებ ზუმად რა იქნება სიმონ და ერთი საათი ამოხდება ახლა. კაი წადი ხო წადი. მიდივარ ხარ. წადი ხო. ამსტერდამ! მე მივდივარ. წადი წადი წადი. ყურადღება! კოჭუხიძე ლადოს სთხოვთ გაიაროს რეგისტრაცია. ლადო კოჭუხიძეს სთხოვთ გაიაროს რეგისტრაცია. კუჭუხიძე ლადოს სთხოვთ გაიაროს რეგისტრაცია. კუჭუხიძე! დაანგდე ბიჭო, მაჭიქა გეიარე რეგისტრაცია და მერე გალიე, ეგ მინდა რომ შეგალიე ცეცხლი და დაფი შენე. რა ხდება განრიგი შედგენილია? კი, კი, რა ვახარ, ძამი? რა შოვი, ბიჭო, რა ვახარ? მითხარი დამელაპარაკე. ვერ გიცანი. მოდი, აგე მეიცი. მაპატიე, მაგრამ ვერ გიცანი. რა იმორცხე, ბიჭო? რა ვერ მიცანი, ბიჭო, თემურია ვარ, რა გჭირს, ბიჭო? თემური? თემურია ვარ, თემური არა, თემურია ვარ. აა, თემურია. აა, თემურია, გამარჯობა, როგორ ახარ? გემიგე, შენზე აქანა დაუწიაო და იგე მუშაობა. კი, კაპიტანი ვარ, პილოტი ვარ, კაპიტანი. კი. აი, საით მიფრინავ? პარიზში მიფრინავ 3 საათში რეისი. მეც შენს ძმაკაცობას ვიცავ. ეს ვაკეთ მოფრინდა და ერთად წევით არ მიხარ ერთად რო არ ვიარო. აჰა. ძალიან კარგი, ბილეთი გაქვს ხო? რა აი ის ბილეთი. ბილეთი ხო გაქვს? ბილეთი თემურია ვარ აქანაც და პასპორტშიც და რა თქმა ბილეთი. არა, ბილეთი საჭიროა და ბილეთი უნდა შეიძინოთ და რეგისტრაციას გაივლით და 3 საათში გადის. ფორმალურად მელაპარაკე, გიორგი, რა აი, თემურია ვარ და წევიდეს, ვი. არა, გავიგე რომ თემურია ხარ, მაგრამ ბილეთი გჭირდება რომ პარიზი, ქუთაისი, პარიზან, პარიზის სტამბოლამდე, ბიჭო, სტამბოლამდე გამოყო, ბიჭო, გამქცევი ხო არ ვარ? კი ბატონო, მაგრამ ქუთაისი სტამბოლის ბილეთი შეიძინეთ ეხლა, ისე არ გამოვა. შენ რაფერ მელაპარაკე, ბიჭო, გიორგი, ერთი წელი კლასელები ვიყავით აეროპორტმა შეგცვალა, ბიჭო. არა, არ გამოვა რა, ბილეთი უნდა შეიძინოთ, აი იქით არის. იქით არის. არა, ბილეთი შეიძინეთ თუ რამე გიორგია, ხო იცი რომ მაგნაირ საქციელს ვერ ტანილობ და რაფერ იქცევი რა, მოდი, რა გე. რა მოსწონს და ეს ტელეფონი რა გინდა, კაცო? კითხე და სად არის ტყავი, სად არის ყავი? სად არის ტყავი, სად არის? მე უნდა გადამეკრა. ის უნდა გადაეკრა, ტყავს გაგაზრობთ სულ ყველას თქვენ ეგოგო. რა არის ეს არის აყვავებული ქუთაისი გოგო? რა არის ეს? რა ხდება? ჩემი ბრალი არის. რა ხდება ბილეთებზე მითხარ? გამოვყიდე ყველა. გამოვყიდე გოგო. რა ხდება? რა ლარიანები რა ხდება? რა ლარიანები დავყიდე. ყველა გეიყიდა? კი. ბიზნეს კლასი? კი, კაცო, სულ ამოვყიდე ყველა. ყველა ბიზნეს კლასი, ბიზნეს ყველა გაყიდულია ბილეთი? ყველა გაყიდულია. შეხედე შენ როგორ დეიტაცე 11 ლარიანები. მოუშთა ხალხს ფული ხო? ამისმინე აქანა რა ხდება ახლა ასე დებილებით რო ხარ აქანა სად არის აქანა ამ პასუხისმგებელი პირი ამიცხა მევიდეს კაცი დემელაპარაკო რა არის სად აი ის დელეგაცია სად არის გოგო პრეზიდენტი უნდა მევიდე აქანა ვიცხა და ვინ არის ეს? ეს ვინ არის ეს სალაბურაი ვინ არის ეს? კაპიტანი ვარ. კაპიტანია. ამას რა მიაბარია გოგო? ბოინგი. დიახ, კაპიტანი ვარ. გადი უკან გაიცი ბიჭო იქ. ყველაფერი რა არის სად არის დელეგაცია ბიჭო სად არის აქანა მაქაცარია ან ვინ ხარ ვიღაცაი დააყენე აქანა დელეგაცია დამიყენე სად არის ხალხი? კი, ყველაფერი რა ყველაფერი რიგზე იქნება, კი. ყველაფერი მზად არის. რა არის მზად აქ ტყავი არ არის ის არ არის ის გამზადებული არის ის ნავიგაციის ის კოშკი თუ რაც კი, ნავიგაციის კოშკი კი აშენებულია. კაია? კი. კაი არის მართლა გეკითხე კარგია, კარგია, ნამდვილად კარგია. რამხელა არის სიმაღლეში რა ვქენით? მიშევედით იქანა რომ უნდა დაიმას პრეზიდენტი. ევროპაში მეექვსე ადგილზე ვართ სიმაღლით. რომელზე ვართ ბიჭო? მეექვსე ადგილზე ვართ ევროპაში. ამას ეს არ ესმოდა, ეს ახლა ჩემ ყურებს არ ჯობია. რა მეექვსეზე ბიჭო, არ იყო დავალება ბიჭო, ხუთეულში უნდა შევიდეთო ბიჭო. არა, გადადი მეხუთეზე, ხო ბიჭო, რატო ვერ ვერ გადავალთ, იცით, 1 მეტრი დააკეტა სიმაღლე, იმიტომ რომ მეხუთეზე რომელიც არის იქ სინგაპურის კოშკი. 1 მეტრით შემორჩები ბიჭო. კი, 1 მეტრი, სულ რაღაც 1 მეტრი. უბედურებაი, შენე აქანა წინა შემევედი. რა არის ესე? ესე რა არის? არ არის ესე მეტრი რა დაგაკეტა? რა მეტრი დაგაკეტა? რა არის ეს? წადი დაიწვა ესე იქ მეტრა 20 არ იქნება. წადი გადადი მეხუთე ადგილზე. ყველაფერს გავაკეთებ, დიახ. წადი ბიჭო. დებილები ესე ვინ არის? მოვამზადე ის რა ქვია ყველაფერი აქ არის პრეზიდენტის თვითმფრინავი უნდა დაჯდეს გეიგე? პირველი გაფრენა წავა პრეზიდენტი. გაყვება მერე ესე. კი, მაგრამ პრეზიდენტის თვითმფრინავი რო აფრინდა? რა აფრინდა გოგო? გააფრინდა. ესე თვითმფრინავი გაფრინდა გოგო? პრეზიდენტი. გაფრინდა პრეზიდენტი გოგო? ხო. დედა ჩემი სიკვ. ისე პატარა თვითმფრინავი რო ყავს, თეთრი წევი და გაფრინდა? კი. დედა ჩემი სიკვ. რა ფერი გამამასწრო? რამა, უნდა წაყოლოდი. შეხედე ბიჭო, არ გამიკვირდა. იქანა ხაშურში არ დამინახია, ესე იგი გადამასწრო, იქით გადამასწრო. სად არის აფრინდა თვითმფრინავი? არა, იმას გავყვები ჩვენსას. სად არის თვითმფრინავი? იმას ქენი, აქ ქვია. ჩემ მას ქენდი, მაგ თვითმფრინავზე სად არის? ვინ არის? ვინ ზის? ვინ? გიორგი. გიორგი დაჭერი მაგაც. ალო, რომელი ხარ? გიორგი ხარ? სად ხარ? თვითმფრინავში ხარ? სად იქნები? აფრინდი უკვე. დავრჩი ბიჭო მე დამაგვიანდა. თუ არაფერი ხარ და იმაზე ხარ, რა ქვია, ბილიკზე ხარ, დეგეწევი, აი მადიანცატი ვარ. შეანელე ბიჭო. აერი და ჭირი, შენე, ჭირი. მოატრიალე ბიჭო. მოატრიალე, რას ვერ მოატრიალე ბიჭო? რას ვერ მოატრიალე? რას? შენ ხელში არ არის ბიჭო, მადანა რული რო გაქვს, ხაცინი ასე ოთხკუთხედი. მოატრიალე აქანა აგერა ვარ, მე რა დამინახავ. და იმას ქენი ეიწიე დამაზღე და იმას ქენი შემოგახტები მე. ეიწიე ბიჭო. აგერ ვარ ბიჭო, ხელს გიქნევ, აგერ, ქვემოთ ვარ, აგერ, შედებილო, სად მე გხედავ აქედან ბიჭო და მაგ ხელა თვითმფრინავიდან შენ ვერ მხედავ. აგერ ვარ, აგერ. აგერ ვარ ხო, ჭირი, შენ. აგერ ვარ, გეხმარები. ბიჭო, ხო, იმას ქენი ასე წამოდი წრეზე. რომელი გაფრინდა? აგერ, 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 არა, არა ბიჭო, არა, არა. არა. სად არის? მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს ძალიან დიდი დღესასწაულია, რადგან კოალიცია ერთიანი ნაკითხები მართავს წინასაარჩევნო კონცერტს. დღეს ჩვენთან ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა. ქართული ესტრადის ვარსკვლავები რესტორნებიდან მოდიან ჩვენთან, ასევე მიატოვეს რესტორნები და ჩვენთან მოემართებიან. ახლა კი მინდა გადავიდე უშუალოდ კონცერტზე და წარმოგიდგინოთ ცხონებული ჯემალ შატულიშვილი. მივესალმეთ. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. კარგი იქნებოდა ცოცხალი ვყოფილიყავი. მოვიდოდი, მოგეფერებოდით, ჩაგეხუტებოდით, მაგრამ არა უშავს ხალხო. მოდით ყველამ ერთიანად. კოალიცია ერთიან ნაკითხებს გაუმ! კოალიცია ერთიან ნაკეთქებს გაუმ! გაუმ არ უნდა? კოალიცია ერთიან ნაკითხებს გაუმარ! ერთიან ნაკითხებს გაუმარ! კაცო, ამათ პატარა ფურცლები არ დაურიგდათ? ხო, მაგრამ დილიდან აქ არიან და ჭამეს ეტყობა. კაცო, ის ჯოს რო ეწერა, ჯოს, პატარა ფურცლებზე. ხო და ჭამეს ეტყობა რა. ჭამეს? კარგი, ახლიდან ამოვბეჭდავ, კარგი. მოვალ ახლა. ახლა კი დუეტი, რომელიც ძალიან საინტერესოა ჩვენი საზოგადოებისთვის. სცენაზე ვთხოვ ახალ დუეტს ბუთქუნა და თამაზა. მივესალმოთ თუ შეიძლება. მოგესალმებათ, სტუდია სიმფონია. მღერის ბუთქუნა და თამაზა და ნინო ჩხეიძე. ცუბად არა ხარ, სოძეც ქნა, მიხარია ძაღულს. ისეთი მომხიბვლელი ხარ, სულ შენთან მოვნამსულ. ნუ მიჯავდები პატარა და ნუ მისწერავ გულს, მე შენთან ჩხუბი კი არა, კვლავ სიყვარული მსურს. პატარა ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა, პატარა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა. გაივლისლები დღეები გაგახსენდები ალბათ. და მოიგონებს ქუჩეები,. ჩვენ სიყვარულის ამბავს. და თუ კვლავ შევხვდით ერთმანეთს, ავიღებ საზღაურს, მაშინ თუ მარტო დამტოვებ, ეხლა მოგიკლავ გულს. პატარა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა, პატარა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა. დიდი მადლობა შესანიშნავ დუეტს. ძვირფასო მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რომ ესეთ პირობებში გიწევთ დგომა, მაგრამ 10 წუთიც გავძლოთ. ვიცი რთულია ჭაობში დგომა ამდენი ხანი, მაგრამ არა უშავს, გავშალოთ ხელები განზე, იქნებ გაუძლოთ რამენაირ ცოტა ხანი და ამოვძვრებით რამენაირად ამ ლაფიდან. ახლა კი კიდევ ერთი უმშვენიერესი დუეტი, დუეტი ტყუპები, კვაბა ბარათელი და ლაშა ღლონტი. მივესალმოთ თუ შეიძლება. ყუთი ბიულეტენებს დაიტევს, ყუთი არჩევანს მთხოვს. ყველა პარტია გადამავიწყეთ, მე კი ერთ რამეს გთხოვთ. მაპოვნინეთ მე ჩემი გადაკარგული ძმა და მერე თქვენი არის ჩემი ხმა. როგორ არ გითხრა ადრე სად ვიყარ, ბევრი გეძებე მე დაგინახე და უცებ მომშივდა ხინკალს რომ ჭამდე ბევრს. ეს შემოდგომის წვიმაც ვიცი გისველებს თმებს, ვერ მოვერიე უშენობას ვერ. შენზე დამწვადზე ფიქრებში დამთენებია, ხაში არაყის გარეშე არ შემძლებია. მე დავესწლები უშენოდ საით მივიან, უკვე ღალატი გაგიჩნდა ძალიან დიდია. ახლა რა უნდა ვჭამოთ, ან და სადა ხარ სად? ნაკითხებს უნდათ ახლა ჩვენი ხმა. ყუთი ბიულეტენს ვეღარ დაიტევს ვერ. ძვირფასო მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ, რომ ხვალაც გაიმართება ჩვენი აქცია და რომ დავანახოთ ამ მთავრობას თუ რაოდენ ძლიერები და ბევრნი ვართ, ამიტომ დღეს კარგად გამოვიბესკოთ კუჭები, რომ ბევრი გამოვჩნდეთ. ახლა კი სცენა მინდა დაუთმო ჩვენი პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც თავის მეუღლესთან ერთად შეგვისრულებს დუეტს. მაშ ასე სცენაზეა გენადი აბაშიძე და ჯული გაბაშელი. გთხოვთ მივესალმოთ. გადამახული მოვა ჩემთვის. მე დაგენოს ხვალ ვინ შეცვლის და ვინ მეტყვის მიღვარ ხარ, მიღავარ ხარ. დარია თუ ამდარია, ყველა კაცი მაგარია, ჯერ არ იცით თქვენ ჩემთვის ვინა ხართ. კაცებო, ძალიან მიღვარ ხარ. კაცი რომ კომპლიმენტს გეტყვის, სიტყვებს არ იშურებს შენთვის, ნუ ახტები ბავშვი ვიც ნუ გიხარია. არ გეგონოს თითქოს ყბედობ, ღალატი არ გამიბედო, ჩემს გარდა ხომ ყველა კაცი კიალია. ლომაზე ბოროზანოში, ვინ ადის ჩავიგრან გულში, ახლა მივხვდი უკაცობა ზიანია. მაგრამ ბედმა არ მარგუნა, ერთი ნორმალური კაცი ჯგვიანია. არ იჯამ რო შემოჯული, დაიმშვიდო უნდა გული, დაიხსოვნე ეს ცხოვრება ზიანია. კაცი შეღმა საყვარელო, შენთვის უკვე გვიანია, გვიანია. ღმამზე ბაროზანოში, ვინ ადის ჩავიგრან გულში, ახლა მივხვდი უკაცობა ზიანია. კაცი შეღმა საყვარელო, შენთვის უკვე გვიანია, გვიანია. კონცერტის დასასრულს კი მინდა მოგაწოდოთ ერთი ინფორმაცია. დუეტი ჯორჯია დატოვა მისმა ერთ-ერთმა წევრმა მაკა ზამბახიძემ, მაგრამ ეს საერთოდ არ შეუშლის ჩვენი კონცერტის მსვლელობას. მაშ ასე საღამოს კულმინაცია დუეტი ჯორჯია განახლებული შემადგენლობით. მივესალმოთ თუ შეიძლება. I know I stand in line until you think how's it understanding kneeling with me. And if you go someplace to dance, I know that there's a chance you won't be leaving with me. Then afterwards we try to a quiet little place and have a drink or two. And then I go and spoil it all, saying something stupid like I love you. I can see it in your eyes, you still despise the subtle words you heard the night before. And through it just one, two, for me it's true and never seems so right before. I know I stand in line until you think how's it understanding kneeling with me. And if you go someplace to dance, I know that there's a chance you won't be leaving with me. Then afterwards we try to a quiet little place and have a drink or two. And then I go and spoil it all, saying something stupid like I love you. Then afterwards we try to a quiet little place and have a drink or two. And then I go and spoil it all, saying something stupid like I.